Marta ცხოვრება ეს ყველაზე გასაჭირო ცხოვრება. This is Siberia. Bina, momeci, sva, harapeli, arminda, magaza, sabuti, momeci. Uda mere, me, samareši, tavol, tu, caši, kao prindedi. Es, vis, raši, vesakme, vime. Civic gali, vodmanešo, pelapeli, guaks, gazi, guaks. Mara kaponu gars, zači, jano, raši, vesakme, arvici, des, vini, ve interesen. Ikneba, kaponu ba, tu vara. Არ ვიცით, არაფერი გაუქმდა ეს ყველაფერი, როცა დარეკა ჩემო მეუღლემიკო. კლინიკაში შეჭერებულია თუ რა გითხეთ? არა, გაუქმებულიო, დროებითაც არ უთქვია, გაუქმებული არისო საერთოდ. ხოდა ხელახალი განცხადება დავწერეთ, იმაში გვაქვს უბდიჩი დატოვებული და ამავ და არ არის ჯერ პასუხი, არის ლამის ერთი წელი, ხო? ეგრე მედიატორის მიზანი იყო რომ გაგვეშუქებინა ჟურნალისტებისთვის ადგილზე გაგვეცნო ის პრობლემები რომლებიც დევნილებს აწუხებთ რომლებიც ადგილზე არსებობენ და ჟურნალისტებს პირველი პირებისაგან დევნილებისაგან მიიღოთ ინფორმაცია